Acest finanțare de economicist ministru, mai multe săptămâni din aritul spiuțiții, și asta în cele mai bizarre dintre regiunile sunt tăuri finanțuri. Documentele de 100 de milioane de lire de bădă jamșii au trecut 800 de milioane ikneba. Ceva pot care acest ministru smir că cel sac mi-a nobazat și sau, dar măcar nu bicișem de că deputatul smir dasmul că itxob sau pasuha. Scădem că amatis ponze mi-am din are obțin. Ma urs opoziție smir dasmul că itxob ei tsubda. Tertmeti momhre ekusi tsinaagmdegi aqaris byudzhetis kanonshi shesetan tsvlilebas mkhari umaghlesi sabchos deputatebis umravlesobam daujira. Siakhlis mikhedvit aqaris respublikuri byudzheti 28 milionze meti larit gaizarda da jamshi 482 milionze mets sheadgens. Regionis mtavar finansur dokumentshi shesuli korrektirebis mikhedvit daakhloebit 9 milioni lari ganatlebis kulturisa da sportis saministroze gadanatsilda, romelits infrastrukturas mokhmardeba. Aseve 6 milioni larit gaizarda da 63 milioane metri sheadgens, svadasva municipalitetze gadanatsilebuli transferis motsuloba. Izrdeba jandatsvis saministros programebis dafinansebats. Unde este anchebi mohmar de bas, scădăscoa infrastructurile proiecte bise, pșene blubas, scădăscoa municipalitatea, pște sertu ciamși maximalurat, im biuget is parglepși razdres, aceris autonomiur Republica Zgaci, arat comda catvalis de bulia, oila is nișnelovani, camuțo, arat ciensmo sahleoba sahus. Mohsene bișemt gom reglament is mihedut ministra ma deputate psmousmina, criticul i kithobit gamoir ceau da opoziția. Sau barișe eho batumis inulis sahlisa da satsura o auzis infrastructurul proiect. Ხელისუფლების ოპონენტები შეუსრულებელი სამუშაოებით და დახარჯული თანხებით დაინტერესდნენ. ოპოზიციის კრიტიკის საგანი დროში გაწელილი დაუსრულებელი პროექტები გახდა. Ის დარბაზი, ის რაც გააკეთა კანონმდებლობა კომპანიამ, შეფასდა სამხარაულის დასკვნის მიხედვით 9 მილიონამდე. Ანუ 9 მილიონი დაუშვა ბიუჯეტს და თქვენ გეუბნებით რომ ეს არის სწორი. ეს მომავალში ვერ დასრულდება, შემიძლია ვიდაპირდით, ეს არ იქნება ერთზეენ გარდამავალი პროექტი იქნება, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ვუყურებთ დასრულებას. Ჩვენ ამანსი რაც ხონდა დახვით, ეს თანხა იყო გაჩერებული, ანუ მათ კომპანიას რეალურად დარჩარიც ესეთ ხელ შეგონება იყო, ავანსად იყო, მაგრამ ეს იყო ბანკში გაჩერებული თანხები და იმ შემთხვევაში თუ შეასრულებენ გარკვეული ეტაპით, მაშინ მოხდებოდა ამ თანხის გადაიცვა. Კითხვები დაისვა საპლაჟო ინფრასტრუქტურაზეც. დეპუტატები შეეცადნენ გაერკვიათ თუ რა ბედიელის გონიოს ბულვარს. Ასევე საუბარი შეეხო მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირებას, წყლის სისტემის მოწესრიგებას, ინტერნეტიზაციას და სხვა საკითხებს. Ჩვენ კომიტეტზეც ჰქონდა საუბარი, მათ შორის ლინა მოხსენიელზეც, KfW-ს ჩართულობით აჭარის ეს ალიანსის მხრიდან კაპიტალურად გამართვის საუბარზე, მაგრამ ალი იმდენად მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის, შეიძლება უწყობა შევადაროთ მართლაც პანდემიაზე. მეორე გაზიფიცირების საკითხზე ხება ჩემი კითხვა ამ მიმართულებით და ეს პროგრესი შეიძლება ელოდოს ჩვენი მოსახლეობა უახლოეს დღეებში და ერთი თვეჭდება იმისთვის რომ ეს ტენდერი შედგეს აქ ჩართული არის მოგესწრებათ კარებდაული ანუ გერმანული ბანკი და ლოტი ორის ანუ სოფლების ნაწილში მოხდება 18 ივლისს რაც შეეხება პირველ ლოტის ნაწილს აბების ნაწილს აქ მოგესწრებათ რომ ჩვენ დავამატეთ ცესლაურის ჯიხანგურის მონაწილეები აგვისტოს ბოლოსთვის უნდა იყოს პირველი ლოტის ნაწილი დაბების პროექტები უკვე გამზადებული არის კონკრეტულად ბათუმში რამდენი კილომეტრი პლაჟი ამზად და რომელ მონაკვეთებში თქვენ როგორ ფიქრობთ რომელი ამზად ძველი ბულვარის და ახალ ბულვართან მისვლამდე სადაც წაიღო მაქამდე აბსოლუტურად ყველგან მოსწორებული არის პლაჟი და ზადა კითხვები დაისვა სარეზერვო ფონდთან დაკავშირებითაც. გარკვეულ საკითხებს დეპუტატებსა და მინისტრს შორის ხმაური და კამათი მოჰყვა. ოპოზიციამ ჯაბა ფუტკარაძეს გასული წლის ბიუჯეტის არაჯეროვნად შესრულების გამო თანამდებობის დატოვებისკენ მოუწოდა. მე მაინც გიფჩევთ რომ გადადგეთ, იმიტომ რომ
scăuși ați tăiat bugetul, ați scăzut dacă Cholul disemnează tot, care este sau doar viața zodiacală. Este goniul bulari, se cheamă bulari cu hamit. Acele bulari, amploare bășie, acolo nu cărgați cei. Puri tu infrastructura de pe ușa urmă, acasă. Prioritatea este documente și criterii de pagare. Să vă luăm și copere, dar nu ticăs vreun lucru. Cine își este treșima. Tu, galipul este trupa sot condal o conjac, chispis binis, am cine probabil chispis. Dacă ajung tâncet, vom trebui să lepșim de niște bugete cu nargile. Orgen metrii de aios. Realul, randevii acele bine așteptă. Chemica da să vedem, de unde vine tot acesta. Momos, ies, am fel de tipis. Chemica nu obișnuită, sunt leva. Vei moare. Roti da sunt leva. Chemica da să vedem, dar odată am momos cel sarat, îmi chemi. Ai odată odată. Nagat să tii, pofedau. Ara odată. Și unde da să vedem? Cele materiale, mimarul, îmi spui că moftes, chemi, mocava, kebis, etimbre obis, cam un jobe seva. Sorry, jama, da. Ați milioane, gata, care e cum e, ați văzut compania, care e bani și ce dita. Adapta, numeriți, hem, sucră, dar nu ne buce. Nu le dați un proiect, nimic ce mai mare. Hai, mi se ardeți, nu ne buce. Dați pe din pulitia, vi ține în continuă la fina asta e. Halis buși ce am dacă vin, dacă te cipeți, vi ții bani ce vei. Să iți dați fără acap. Să vă dăm nato. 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 Provocație, nu am făcut. Regionul Sakanon de Blorgano și Tristes Regit Catholic Sinebul Sakit Hepșor și Omagle și Sapcios Arceon Bishes Heb, anunța de reglament și șesetanit Slilebebi. Arceon Codex și Șevida și Savamisit Slilebebi și Savamisit Cuenta Nații Ghive Aisaha. Sunt cu atât mohta, harmonizația, orice euri da e mata, omagle sa Arceon Comisia. Soliho, hutit euri da e hagahteva ședica. Umagle Sapcioși Sdoma Ramdinime Saatis Ganma Loba și Mimdinare Obdat, Tristes Regit Sul Ori Sakit Hei Ogatualis Sinebuli.